იყო. აი მე კარეს დამოგვიყვან, მოიცა. არა, ეგრე იმენა ფეხბურთელმა შევაგდოს ჩვენმა ორი, რომ არ იფიქრონ რომ წინა ხელში გავუთიშეთ. მედი და 2-0-დან მოუგოთ. კანიეჩნა. უკან დააგორეთ. აა იმათ წავართვათ ეხლა და დააგორე უკან. მეკარეს არ არა, მეკარე კომპიუტერი არა, აშვებით ვინ იყო ეს ჭკუა. კაი, გაუშვით, არ შეეხოთ. არ გინდა ბიჭო შეგორდი კარე. მიხდება კაცო. მომე ბურთი აგერ. შეაგდე, შეაგდე. არ მისცე, შეაგდე. ვითი უნდა შეაგდო, არ იცი? L2 როა, ხო იცი, ის დაიჭირე და იქ პასი. L2 დაიჭირე. აი ბიჭო. ბიჭო, L2 არ გვენონია თუ გააკეთებდა. გაიტანე მარჯვენა. აუ, რა ბიჭო. რას აკეთებ? ბიჭო, შედით კაცი. კაი, გამოიციე გაატანინე რა, ვერ გავიტანე რა ვიცი. გამოდი, გამოდი. დებილები არიან. პასი მომეცით რა. არც ვიცი. აუ, დამთავრდა. გავიდა თამაში მაგ. არა, კაია, კაკრას კაი დროც ისე იქნება სამართლიანად. აუ, დროზე ქენი, ახლა მათ მოგ აი 1-0 იყოს და წადითო რა უნდა. არა კაცო. არა, არა, მიდი კაცო, მეორეც და ვსო. აი მიდი, მიდი. მიდი რა არ თავენ. გაიტანეთ მარა. დაიკიდეთო რა იტოქში. დაბალში მოთხოვე. დაბალში მოთხოვე. თუ შენ აგერ მომეც. შენი დედა. ეიტანა მყლემაც. გაატანინეთ, მიდი, გაატანეთ. ხედი რას რო წააქცევ ხო აზე ხო? აა. გაიტანეს. ე ბიჭო ითამაშეთ გადი ბიჭო არაო, გარეთ, გადი. გადი რატო კარები და ანთი რატო უშლი გამოეცალე, ბიჭო? ანთი რა გინდა? ვინა ბიჭო რა? ანთიძე იყო, გამოეცალე, გაიტანა. ბიჭო კაცმა გითხეს არაო და რატო რა არაო იმის მაგას ვინ კითხავს ბიჭო, ჩვენ გვაქვს ეგ ვალაპარაკოთ მე ერთი ბურთი იყო. ხო, თან მაგან დაწერა ჩეთი გაქვთ რომ. ჩეთი კი არა მაგას მოუხმა პატრონს მოუგო. ახლა ითამაშეთ ჩვეულებრივად. ვახომ ასისტი გააკეთა პიზდეც. რა გინდა რა? დაუკარგე თუ რა? რებს ბოდიალობ შენ ბიჭო, ვაფშე ნორმალური თუ ხარ? აშკარად შორი პასი უნდოდა და გვერდით გადააგდო. შორი მერე დებილები ხართ, თორე ზუმპო მაქვს იცის უნდა იდგეს და იმიტომაც არ რო არ იცით მაგაშია საქმე და წელიწადში ერთხელ შემოდიხართ მეთქი თორე ზუმპო დგას ისე რომ ერთი ერთზე გამყავს. არ მჭირდება იმასთან ბევრი ფიქრი. აუ აქაც სოსოა კაროჩე რა. სოსო ცენტრ ფორვარდი ხარ აი მახსოვს. კრაიზე არ ეხსნები ბრატ, აი ვიქნები აბა რა. სოსო ზედმეტი იგინი გიყვარს შენ ხომ? ყველგან შენ ნიშნას გაძლევენ და დაანებე რა შენ პოზიციაზე დადექი. აი ესე ვაგორობთ, ნახე რა კარგია. აუ ეს იყო მახვილგონივრული პასი, პასი. პასი გავაკეთე, მაგრამ არ კაში წავიდა. ბიჭო კვადრატო გავინახე და ჩავაწოდე რა გინდა შენ. მაგრად. მანძუკიჩი ვერ მასწრებდა შესვლას და იმიტომ. აი ესე ვაგორობთ რა. ხო ხო მინდება? აი ორი კაცი მზადაა. დავაკეთე შუაში ახლა რა გინდა რა? მახვილგონივრულიო არა? იმიტომ არ ვაკეთებ. ბოდიალობ მაქვს რაღაცეებს. ბიჭო. შედიოდა კაცი და გაუკეთე. ჩემ ასე თქვა მახვილგონივრული. თუ გენახოს ბოზიშვილი ვიყო YouTube-ზე შედი და ბიჭო სხვა შენ ჩემი პასები. ხებერი არ გაქვს პრაქტიკში და ბოდიალობ რაღაც. მარა მეფემ ასე? ალექს მოდი. მოდი. არუ ვაგორავ დავაი მიდი ვატასავოთ. აი ესე ვატასავოთ. აი გოლი გვაქვს ორი გასატანი ხალხო რას ამბობ? ესე გავიტანთ მერე გოლს. მარცხნივ ვინ დგას? ვაჟა ძალიან შიგნით შემოდიხარ. ვაჟაზე რა შუაშია ვაჟა. სოსო ვინ დგას მარცხნივ? ვაჟა არის, ვაჟა. ვაჟა გაიხსენე იმ სტილში რა ზუმპოს სტილში. თორე აქ ისე ვერ გავიდა. სტილში გაიხსენე ვაჟა. სტილი რა ახალი. ბოზიშვილი ვიყო ნამბერ ვანაა მარცხენა. შერდი და გინდა მარჯვნივ კიდზეც. სენტ ფორვარდზეც ნამბერ ვანაა ძმა. და ვამბობ. პრეტენზია თუ გაქვთ დაამტკიცეთ. არავის პრეტენზიას არ ვამტკიცებ კაცო. აბა ახლა რო ვიძახი რამე დაგიმტკიცო რა. ასე მესამე. აი. აი ზუმპო უნდა მდგარიყო ეხა კარში რა. რა მაგარ საღადაოს იძახის. ეს ვინ იყო? დაიწყება მერე. ნახე რა ბურთი ავიღე. აუ რა არის ნო. ოუ, ჩი მიტინგი მომიწყე. რა არის და არ იყო გახსნილი არავინ და უკან მოbrunებდა. ეს ვინ იყო ჩემი? საცოდავი არსება. ვინ იყო? დადებული გაქვს ბიჭო, წინააღმდეგ. ბიჭი ერთი გავიყვანე და რა გააგა. ვინ იყო, ვინ? მე ვიყავი ბიჭო, რა იყო? თქვი მერე რას მალავ, რა იყო? რა იყო ჩემო? რა იყო? კლავიატურის ბრალია. ო რატო შეეჭდა კლავიატურას? გამომაფხიზლეს იმენა. მეძინებოდა. გაია. ეს უნდა შეაგდო გოგიტა. აი ეს რა კარგით რა ეხა ამას საოცარი გადაწყვეტილება იყო. რატო არ აუცალე გოგიტო? მარჯვნივ. თამაშგარია. დამიტოვა, დამიტოვა. გოლზე დამიტოვა ბიჭო. ბიჭო მომაჭამა. ორი სასწაული მომენტი. აუ ეხა გონია რომ იქ ვაწვდიდი და ტიპმა მომჩეხა იმენა. ჩააწოდეთ ხედირაზე თავზე კარგად უთხოვს. პასი მომეცით ციენიზე მოდი კაცო რა ხედირა. აგერ მარკიზიო ყველა ერთ ზოლში ჩააწოდეო. გოლი! გოლ, შევაგდე. შეაგდო? მე მგონი მე. გამეორე? კი, თუ არა? მანჯუკიჩი? იყო მანჯუკიჩი. არა, ალექსამ გაიტანა მგონი. ვაფშე ვინ გაიტანა? ნახავთ მერე სტატისტიკას. არა შენა ბიჭო არო. ხო იმენა პაციბიებიც მიდიოდა ერთი-ერთი. ბიჭო დავაწექი ორჯერ და იმენა ტიპ ეს რა არის? გადავრჩით. დავაი, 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 აიტანე, აი. თავში გამარტყა. აიტანეთ ბიჭო ეს სურათი, აი. ბიჭო რატო წვევით? რატო წვევით? რატო ძალითაა უკვე რა. ძალიან კავიჩი უკვე მუღამი მაგარი ბოდიშ ხო. ჯერ კი კი თავში გამარტყა ბურთი. კავიჩი პიანიჩი ზუჩა კაროჩე სხვაგანაა ვაფშე. მინდა განა არც ერთი არ ვართ. შენ არ იყავდი რო აქევდი? ზუჩას? ზუმპოა, ზუმპო. აუ დაიძინე ბოდიშვილი. გაიხსენი ვაჟა დაგბრიდა ვიცოდე. ზუმპოს დაპონტია ბიჭო, გითხარი ფრანგზე შედი დედამოტყნული რომ ახლოს შეაკეთებს მერე პასს ბიჭო რა. ეხა ფრანგი წარმოვწილდები იმენა, კაი. მოდი რა გინდა ცენტრში რა გაატრაკე? ბიჭო, შეებული აა შემაყოლა. შემაყოლა მეთქი ბიჭო რა იყო და დავარტყამ. კლეზე მკიდია ბოზიშვილი ვიყო რა. მარტო მე ვფიქრობ ასე აქ რა. არ ნახე ეხა მეფე რა კარგად შევდიოდი. გამაყოლე. თუ და ბიჭო კნოპკა შემეშალა რა იყო დღეში. შეგეშალა კი არა აზზე არ ხართ ბიჭო ნახეთ YouTube-ი. ჩაუგდეს ალექს გოგიტას პერსონალურად ანთაძეს ჩაუგდე და ისწავლონ თამაში. ბონუჩიმ გაიტანა, ბონუჩიმ. ნახეთ. ნო და ალექსაა რა. აუ რა ხდება ჩემი რა. ჯერ არაფერი არაა დაკარგული. 7-1-ს ავაგებთ. გავდგები მე, აი იმენა ვერავინ ვერ თამაშობს. სოსო დააბრუნეთ მარჯვენა კრაიზე რა. მაგრამ მანჯუკიჩიც რანაირად უნდა დაბრუნდეს. ბიჭო რატო სოსოს კაი შესრულება აქვს ძმაო წინ? მარჯვნივ კარგად იდგა ბიჭო რა. ეხლა მაგარი შეასრულა სოსო. რა იყო ერთი ვერ დაარტყა და ჯვარზე არ. მარცხენა ფლანგზე გვაქვს 2% შეტევების ე. ბიჭო, მანჯუკიჩი მანდედან შემსრულებელი რო არ არის თქვენც კარგად იცით. ვინ არ არის ბიჭო შენ? აი სოსო რასა გოლებს როჟეში. ზუმპო მანჯუკიჩი გაიტანა ერთი 20 ბურთი გაიტანა გუშინ. ძალიან მაგრად. ეხლა ზუმპო კლასნია მე სად მივალ მანამდე. არა მარჯვნივ ვინაა? ჩავაგეზი რამ ძებნაში ისკრი გა. არა ძმაო აგვიანებს აა მათ მოუტყავთ ერთისა მუტელსა. მე მგონი გაგვათენებიან. არა ბიჭო ყველა ბურთი იჭრება. ლაგი ჩანს თქვენთან ხაზი ხატია? არა. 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 ჩემთან ხაზიცაა მის დედას შევეცი. მომენტებში რა. ეგრევე ქუსლით. არა ბიჭო. გაგამტვრია. კარგად ცემეს. ბიჭო ბოლოს წითელი აღარ უნდა მიცეს იმეს. თავზე ისე. აუ მე ვარ, მოიცა, ვინ ეს სხვამ დაარტყას ერთი წამი. აი რა მნიშვნელობა? თავზე ჩავალ და ისე. პატარა ხალხი ჩავიდეს უკან. მოიცა, ჩავიდე. მანჯუკიჩ, თავით დაუგდე მერე. კაი ხარ. მაღლად, პასი მაღლა. კაი ბიჭი, ბიჭო, რა მაგარი გადაწყვეტილება იყო. ეგრე. ეს მინდა ეს, ბიჭებო, ეს მინდა. საღოლ სოსო. აი ეს იყო კლასი. ეს მინდა რა, ეგაა ძმაო. ვინ იყო პასის ავტორი? რა ჯანზია. ზუჩა იყო? გოგიტამისა. საღოლ. ზუჩა არა ზუმპო ბიჭო. დავაი, წავიდა, ესე მოიგოთ. პრესინგი. დავაი ზუმპოს სტილში, დავაი შევებროთ ყველა. მახო როგორ პოზიცია იცი? პირველი არხის კომენტარი. დავაი, დროზე. აუ. ამოიტანე მაღალი ახლა. კაი ხარ. შეტევა და გე. პირველ არხზე კომენტატორი რო არის, რაც არ უნდა მოხდეს, ყოჩაღ შერმადინიო რო გაიძახის. ეგრეა ზუმპო. ხაშუ. დავაი. მარჯვენა ფლანგზე გადმომიდგეთ. რა შეიძლება? აუ მიაწითლეთ რა. გაგდები. მანჯუკიჩი დაგდება პასი გოლი დავაი აძინ მალე. აი ეგ ასე. აი პოგბას გააგდე. მომეცი ბიჭო, ჩამაწოდებიე. გადაცვალე თამაშგარეშე არ შევხვიდეთ სელექტ. თამაშგარეშე. იგივე. ვის გაუკეთა? კაი ჰა. პიანიჩ 94 აქვს ჩაწოდება და რა მნიშვნელობა აქვს ჩაწოდება, სწორად უნდა იცოდე. დაარტყი. დაარტყი! ვა! აუ რა დაარტყი მიიღო. კუთხური დამიყენე ეგრევე. მცველები წავიდნენ უკან, ალვეში და ის სანდრო. აი ეს მარკიზიო თუ რა ვიცი რა. დავა ერთ ზოლში გარეთ ცოტა გარეთ ვაწვ. აგერ ეს ანთაძე რო დგას იმ ზონაში, ანთაძე რატო მე მას მაგ ზონაში დადექით ყველამ. კაია. გოლი! აგე ეგ არის. ალექსა ბონუჩი ალექსა გადაირია. ალექსა. ალექს თავით ინა მაგარი. მაგარია, ვაფშე მაგარია. დე ხეამ მაგარი ჭამა ეს. ნუ უკარგავთ ალექსას თავის კლასს და ვახოს წაწოდებას. ბიჭო, დრო ბევრია კაცო, დრო. კი, კაცო, მოუტყნათ უნდა ნელა, ნელა ოღონდ. მაღლა. ვახო ნელ-ნელა ხო? ბიჭო, უკან, პასი. პასი, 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 ბიჭო, რა ქენი, ვინ იყო? პასი, სოსო, მე იმენა არ მაძლევთ პასი, შეგნებულად თუ რა შვებით გამაგებიეთ პოზიცია. ვიცოდე მაინც რა. ისევ გარეთ. პასი არ მომეცი. ერთ ზოლში. მე მასე დადექით. კაია. გოლი! ახ შენი. დაატრიალა. ნუ, პასი უკან პასი, უკან პასი ბიჭო, უკან პასი რა, კარგად აძლევ. აუ! შტურმია იმენა. ვახო არ დაკარგო ვახო მან. არა რა უნდა დავკარგო, გიჟი ხო არ ვარ ბიჭო. რა შვებით ბიჭო, რას მოჩეხა მოკალი, კარგი ხარ, ალექსა გიჟია იმე. პასი. მე ვიყავი. საღოლ ზუმფო. დავაი გამაყოლა. საღოლ ზუმფო. ახ, დარტყა, დარტყა, არა, მე კავ. ბრავო! ვაიმე, ვაიმე. აი აქ მინდოდა ნეიმარი, ეხა ხო არ გამაზარდა, კოა. რადი შეტრე, ნატრაკია. აუ ან ნეიმარი უნდა ყოლოდა. არ უნდა ეს ახლა თავის მართლება ბიჭო რა. რა სწორად გავაკეთე ეხა და ამან გამაზა. ვიცი, მაგრამ გამაზა დედამოტყმა და მარცხნივ, კაი ხარ, კაი ხარ, დავაი, დავაი, ეგრევე. გოლი! გოლ! საღოლ ზუმპო, ზუმპო! ზუმპომ გააკეთა პასი და ზუმპომ გაიტანა მერე. საღოლ ზუმპო. მაგარი. გამეორეთ. ნახე ზუმპო, ნახე. ნახე ზუმპო. ზუმპოს და ზუმპო შესრულება იმე. ყველგან ზუმპო. ელექტრა. ყველგან. შეიძლება დაქრება ყველგან. ერთი ალექსაა უკან, თორე დანარჩენი სასწაული ეგ რა მოვატრიალოთ. ნელა, ნელა, მოდი, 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 მოდი. და იცოდეთ. მოდი, პასი მომეცით ბიჭო. ბრავო! ოხ. დე ხეას დედა აქვს მოტკნული იმენა ტიპი. დავაი, ეგრე მე ახლოს მათამაშე. წავიდა. აა რატო გაჩერდი, რატო გაჩერდი ზოგი? მოწინააღმდეგე ფსიქოლოგიურად გატყდა. აა, ცარიელში ვარ. მარტო ვარ. ნიკო დამინახა. ახ, ბლიად, რატომ კლავენ იმენა სულ ბიჭო, იმენა ან ჯარიმის ზღვარზე ან რა ვიდა, ვიდა. იყო ჯარიმა. ჯერ არის დრო ბიჭო. გაგიჟდებიან იმენა 4-1-დან. მოჩეხეთ ბიჭო. რა შვებით ბიჭო? არა, არა, კარგად გავაკეთე, აბა სად გადამეგ? ა დამიტოვა? აგერ ცენტრი. მარჯვნივ, მარჯვნივ, მარჯვნივ. მარჯვნივ. ვიცი ბიჭო, მე ნუ მახსენებთ, მე ნუ მახსენებთ ბიჭო, ვიცი ეს. გოლი! იეს! საღოლ ზუმპო! საღოლ ზუმპო, საღოლ. ნახე ბიჭო, მივედი ინზაგივით. ნახე ბიჭო! კიდე კაი სოსოს არ გაარტყი, თორე რა თამაშგარე იყო. სოსოს რა ვიცი ახლა მაგ. კიდევ ეთამაშეთ რა ერთი გა? ერთი კიდევ ეთამაშ. კაი ხარ. დამინახე. არ გინდა ზედმეტია უკვე ეს ბიჭო. ხედი რა, რა მოვინდომე მე. წინ შევიგდე, მაგრამ ვერა. მანძუკიჩი მეგონა. ხედი რა მაგარი იგროკია შენ ტყუილად დაცინი. არა, ტლანქია ეხა ფინტებში ცოტა გაუჭირდა. გაუჭირდება ხედი რა. მაგას ვიძახი მე. არა, კარგი რაღაცა სიგრძე. ა, მარჯვნივ. ფინტებში უჭირს. რა სტრელი ეხა? გოლია. ეგ არის. ოხ, დამასწრო იმ ვერზე. აი ზუმპოს მიეცით ხედი რა ძმა ვიცი რა მაგარია. ზუმპოს ვინც გინდა. დავაი, ჩადექით ერთ ზოლში, ცოტა მასე. ვახო აქ მომეცი, ვახო. დაწყნარე. მეკარეს. რატო გაწვავს დრო? რა შვები ახლა, კაი, სეირნობის დროა და. მოიგე. ა, მარჯვნივ ბიჭო, ცენტრში რატო? ბონუჩის იქ რა უნდა? ა, დავაი, შემო. თეთრი კი უნდა ბონუჩის. ისევ ბოლო წუთია ბიჭო. ბონუჩი 4-5-ია ჯერ. ეგრევე პასი, ქუსლით. ა, მარჯვნივ. კუადრადო მომეცი, კუადრადო ბიჭო, ზუმპო. შენი სად გამარჯვე? მოჩეხა ბიჭო, მოკლა. მოკლა. დამანებეთ კაცო, რას მოჩეხა და. გადაგდით. ან გაიწიეთ. სოსო. იბრასთან მე ვარ ეხლა. სოსო. ხო ვაჟა. მიწერე რა, არ გავიდნენ ერთი ხელიცო უთხარი. რავი, მოიცა, ჯერ დავამთავროთ ეხლა ჯერ ვერ მომწ. მიწერე უკვე და Facebook-ზე თუ სადღაც ხო წერე, არ გავიდნენ ეგრევე და მაგიტომ ვამბობ. ცხოვრების თამაში წააგეს დაი. კაროჩე ერთი კაცი რა არის ხედავ რო გავუგე. მაგარი ხელი შემოვაბრუნეთ. დავაი. კარგი სტრაკესი. ორი ხელი უთხარი კიდე ამის მერე. აუ, აი არ. ა, გადააგდო. რა პასებს აკეთებ? აქეთ, ეგრევე მომეცი. ვინ გაცდის, ვინ სმოლინგია და არა და დუბლი გინდოდა გამეკეთებია ხო? ბარსა..